დასაქმების ministris business ინტერესების აგენტო ინფოსქრის ინფორმაციით ჭიათურის სოფლებში წაბლის ხეების მასიურად გაჩეხვის ლიცენზია კომპანია Wood Exports აქვს, რომლის 70%-იანი წინისმფლობელი ამჟამინდელი დასაქმების ministri პაატა ტრაბაიძია, ხოლო 30%-ში ჭიათურაში მცხოვრები მალხაზ მასხარაშვილი ფლობს. კომპანიამ ლიცენზია 2011 წლის დეკემბერში მიიღო Wood Exports-თან დაკავშირებით ინფოცხრა შეეცადა პაატა ტრაბაიძეს გასაუბრებოდა, თუმცა დასაქმების სამინისტროს პრესამსახურის უფროსმა ნინო მამალაძემ სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ გადატვირთული გრაფიკის გამო ministri კომენტარის გაკეთებას ვერ ახერხებს. Agent Otters from Chiatura și Tablis Hebis, ca ce hoat gândec zeldeba. Mai e magazinul,